საქართველოს ერთი მოქალაქე გარდაიცვალა და 6 დაშავდა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს თურქეთის ქალაქ რიზესიახლოვეს დაბა არდაშენში. მიკროავტობუსი, რომელსაც საქართველოს მოქალაქე მართავდა, სახანძრო მანქანას დაეჯახა. 23 წლის მძღოლი ადგილზე დაიღუპა. დანარჩენი მგზავრები კი, რომლებიც შუახევის მკვიდრები არიან, საწრაფო დახმარების ბრიგადებმა ახლომახლო მდებარე საავადმყოფოებში გადაიყვანეს. Turkuli medyis snobi dashavebultagan sami adamianis mdgomareoba ukiduresad mdzimea. Sakartvelos mokhlakhebis jamtvelobis mdgomareobis adgilze gasatsnobat dghesve regionis jandatsvis ministri Zal Mikheladze da shuakhebis munitsipalitetis gamgebeli Dariel Ebralidze rizeshi gaimzavden. Zal Mikheladzis ganzkhadebit isini adgilze sheistavlian dashavebulebis mdgomareobas da sajiroebis shemtkhovashi samedicino musakhureobas gauzeb. მივდივართ თურქეთის რესპუბლიკაში, კერძოდ ქალაქ რიზეში, სადაც გუშინ ავტოსატრანსპორტო შემთხვევის შედეგად ყავს დაზარალებულები, საუბედუროდ ერთი გარდაცვლილი ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც უკვე გადმოსვენებულია, კლინიკაში რჩება 5 დაზარალებული, მათ შორის 3-ს უკვე ჩაუტარდა ოპერაცია, მათი მდგომარეობის გასაცნობად და კრიტიკულ მედიცინაში დარჩენილი პაციენტის მდგომარეობის შესასწავლად, იმის გასარკვევად, თუ რა ჩარევა, რა ღონისძიების გატარება დაჭირდება შემდგომში, ზოგადად მორალური მხარდაჭერისთვის, თუნდაც თვლით საჭიროდ ჩვენს იგ ვიზიტს.